საქონლის ჩლიქებს განსაკუთრებული მოვლა სჭირდება უკვე ხბოობიდანვე, რადგან ჩლიქის პრობლემები ხშირად იწვევს კოჭლობას და ტკივილს. როცა ცხოველი ცდილობს მტკივნეული ჩლიქის განმუხტვას, იცვლება მისი მოძრაობა და სიმძიმის განაწილება, რაც უფრო ამძიმებს მდგომარეობას. მტკივანი ჩლიქის ნიშნებია ფეხის არაბუნებრივი დადგმა, მუხლებზე დიდხანს დაყოვნება, ხშირი ფეხის გადანაცვლება, ბოლთის ცემა და ხანგრძლივი წოლა. ჩლიქის ჯამრთელობაზე დიდ გავლენას ახდენს მოძრაობა. აქტიური გადაადგილება აძლიერებს რქოვან ქსოვილს და უზრუნველყოფს მის ბუნებრივ ჩვეთას. თუ პირუტყვი დიდხანს დგას სადგომში, ჩლიქებზე ჩნდება არათანაბარი ზეწოლა, რაც იწვევს დეფორმაციას, ტკივილს და ინფექციებს. ჩლიქების არასწორი ცვეთა ან მოუვლელობა იწვევს სადგომის ჩლიქებს და სერიოზულ დაავადებებს, როგორიცაა ტერფის წყლული. ჩნდება ზედმეტად გრძელ ჩლიქზე ზეწოლის შედეგად. თეთრი ხაზის დაავადება, რქოვანი ნაწილის ანთება და მტვრელა. ქუსლის სიდამპლე, ცუდი ჰიგიენისა და ტენიანობის შედეგად. პოდოდერმატიტი და პანარიციუმი, ბაქტერიული ინფექციები, რომლებიც იწვევს ჩირკს და ძლიერ ტკივილს. რეგულარული გასუფთავება, დროული მოჭრა და მშრალი სუფთა სადგომი, ჩლიქების ჯამრთელობას და საქონლის პროდუქტიულობის გარანტია.